გამარჯობა ყველას. ესე იგი, თუ თქვენ ჩემნაირად გეგონათ, რომ კლავიატურის ამოძრაობა ლეპტოპიდან იმდენად საშიში რაღაცაა და შეუძლებელია განახორციელოს. არა გათვით ცნობიერებულმა კომპიუტერის შინაგან სამყაროში ადამიანმა ძალიან ცდებოდით. ესე იგი, დღეს გადავწყვიტე, რომ გამისუფთავებინა კლავიატურა შიგნიდან, იმიტომ რომ უკვე შეუძლებელია ვილიამის გამო რაღაცა ასოების წვდომა. და აღმოჩნდა, რომ ეს არის ძალიან მარტივი, ჯერ ტუტორიალები ნახე და ეს მხოლოდ აი მსგავსი ტიპის ლეპტოპებზე მუშაობს, რომელსაც ესეთი კლავიატურა აქვს ჩამჯდარი. და ძალიან ადვილი, ესე იგი, ეს არის თქვენ ახო. ანუ დავაკვირდეთ გვერდიდან მოვაწვევით კაპ. თუ ის რამდენჯერმე ის თეთრი ამოიყო, ეგეც დიდი პრობლემა არ იყო, იმიტომ რომ დავინახე როგორ არის და ან ჯერ დავიწყე ცალ-ცალკე წმინდა, ძალიან დამღლელია. აზოქს ეს რკინა აქვს და ამასაც გეტყვით რომ უნდა გააკეთო. მაგრამ მე მივხვდი რომ ჯობს ეს ხაზებით გავწმინდა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში რაზი აქვს მაინც ერთმანეთის ნაჟავში ცხოვრობენ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ იგივე თანმიმდევრობით დაალაგოთ. რა თანმიმდევრობითაც იღებთ, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერი მახსოვება არ მაქვს პრინციპში და ენტერს აკიდებ, იმიტომ რომ ენტერი წეღან გავწმინდე და დამხვდა საშინელება. აი ხა ეს ყვითელი თეთრი ამოყვა და ამასაც გეტყვით როგორ გააკეთო. მოდი აქ. ხო. მე ვიწყებთ წმენდას, ანუ ნახეთ რამდენი სიბინძურია შიგნით. შეიძლება შოკში ჩავარდეს ადამიანი, მეც დაფოკუსდეს. ხო. ჩემ შემთხვევაში სპირტიანი ბამბით ამას დავაპაუზებ, იმიტომ რომ სანამ ის გავწმინდა ყველაფერს გადავიდებ, რა. მას შემდეგ რაც კლავიატურა მეტნაკლებად ამოუწმინდა შიგნიდან, რაც დამჩნევით. შიგნით იყო ბევრი თმები, ფუნჩხები და უბედურებები. არ შეგაწყენთ თავს დეტალებით, თქვენ თვითონ გაბედნიერდებით საკუთარით. ხო, მას შემდეგ რაც კლავიატურა გაიწმინდა, ხდება ყველაფრის ჩასმა. ჩასმაც ისევე ადვილია, როგორც მათი ამოღება, უბრალოდ უნდა თავის შესაბამისად გასაუბროთ და დააკლიკოთ, დააჭიროთ და როცა გაიგებთ კლიკს, ესე იგი ჩასმულია და ყველაფერი სწორად არის. შეამოწმეთ, კარგი. შეიძლება კიდევ ესეთი რაღაცები თუ ამოიღეთ და ამოყვა ეს ყვითელი. ესეც არ არის დიდი პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება ადვილად დაკვირვება, როგორ ზის ეს ყვითელი ერთმანეთში, არის ოთხკუთხედი ქვედა და ზედამხრიდან არის ესეთი მრგვალი. აი აქ პატარა ღრიჭოები აქვს ამ ოთხკუთხედს, სადაც ჯდება ეს მრგვალის გვერდით აღრიჭოები, ასე ვთქვათ. მე ეს იძდება ჩვეულებრივად, აქ სპეციალური ღრიჭო დატოვებული, რომ ჩააჯდეს ეს რკინა. ძალიან ძნელია ერთ ხელში ჭერა. ჭანდაბის და მეორე ხელით კეთება. მე ორივე ხელით ჭერდა. ასე. ეგ ჭდება. შემდეგ ეს გამოდებულობა. იდება აქ თავის შესაბამის პერესზე და შემდეგ ვაჭერთ და არის ენტერი. ეხლა მე მივხედავ ჩემს დანარჩენ საბრძოლო მასალას, თქვენ გისურვებთ წარმატებულ წმენდას.